ოკუპირებული ეგრეთ წოდებული ადმინისტრაციული საზღვარი, რომლის გადაკვეთაც ბოლო პერიოდში ისედაც გართულებული იყო, ამჯერად თითქმის ჩაკეტილია. რუსი ოკუპანტები ბოლო დღების განმავლობაში გაცემულ სპეციალურ საშვს ითხოვენ. ამის გამო მოსახლეობამ ოკუპირებულ ტერიტორიაზე მდებარე საფლავებზე გასვლა ვერ შეძლო. ადგილობრივების ინფორმაციით, ოკუპირებული საზღვრის გაძლიერება სერგეი ლავროვის დაგეგმილ ვიზიტსაც უკავშირდება. ლავროვი მოდის სოხუმშიო, ვიზიტი არისო იქ საგარეო საქმეთა მინისტანო და 2-3 დღე გამკაცრებული არისო ყველაფერი. დაუცველი ვარს. ყოველნაირად დაუცველი. ჩვენ რო ვართ ყოველ ღამე შიშის ქვეშ ვათენი, პასპორტებს და საბუთებს და ამათ საშველი არ დაედგა. დოკუმენტაცია ესე იგი სწორი და ის უნდა იყოს, რა ქვია, თავისი შტემბი უნდა ქონდეს. უსამართლოა ნამდვილად. ბოლოს და ბოლოს გადაწყდეს ეს ამბავი. ხურჩა იყო ყველაზე კარგი, არ უნდა ჩაეკეტათ მაგი. არც ის ხიდი რო რკინიგზის ის რო ჩაკეტეს პირველად. იქაც კიდო ხალხი მოძრაობდა. აქამდე ფული უნდა. მე რა ახა გადახვალ, აქ რიგია. გადახვალ, მიხვალ იმაზე, რა ქვია, ბაზარში. ბაზარში რაღაცას იყიდი, აქ ფულს წაგაცმევენ. თუ რამე მოგაქვს. ჩვენი მიმხედავი არავინ არა.